თალგამი ერთხელ გლეხმა ბორტანში თალგამი დადეს. თოხნი დაძრწავდა, აცლდას არევებს, იზდებოდნენ თალგამები, მაგრამ ერთი გამოურთმად დიდი იყო. გადაწყვიტა მოეთხარა, ჩავლო ხელი ღეროსა და ფოთოლში და მოკაჩა, მაგრამ ძრა ვერ უყო. ეკაჩებოდა და სული ტყუილად კაცმა დასახმარლობა ძულს გაუძახა. მოეჭიდა ქალი ქმარს, კაცი თალგამს წიეს და წიეს, მაგრამ ვერბერთლა თალგამს ვერაფერი მოუხერხეს. ბებია შვილიშვილს უხმო საშველად, გოგონა ბებიას ტაბის კალთას ჩაავლო ხელი. ბებია ბაბუას ჩაებღა უჩა, კაცი თალგამს წიეს წიეს, მაგრამ ვერ ამოსწიეს. მერე გოგონამ ძაღლს დაუძახა, ძაღლი გოგონას კაბას ჩააფრინდა. გოგონა ბებიას კალთას, ბებია ბაბუას, ბაბუა თალგამის ფოთლებს სწიეს და სწიეს, მაგრამ ვერ ამოსწიეს. ძაღლმა კატას გასძახა, მოდი დაგვეხმარეო. კაცმა ძაღლს ჩააფრინდა კუჩი. ძაღლი გოგონას კაბას, გოგონა ბებიას კალთას, ბებია ბაბუას, ბაბუა თალგამის ფოთლებს ჩაებღა უჭა, სწიეს და სწიეს, მაგრამ მაინც ვერაფერი ამოთხარეს. მერე კატამ წრწნას დაუძახა, თალგამის ამოთხარში დაგვეხმარეო. მოცუნცულდა წურწუნა და კუდეში ჩაავლო პატარა თათი. კატა ძაღლს ჩააფრინდა კუდში, ძაღლი გოგონას კაბას, გოგონა ბებიას კალთას, ბებია ბაბუას, ბაბუა თალგამის ფოთლებს ჩაებღა უჭა, სწიეს. ჰოპ! ამოვარდა მიწიდან თალგამი და ყველა მიწაზე მოადგინა ზღართანი. გლეხმა შინ მიიტანა, საუზმედ თალგამის წონიას ამზადებდნენ. მოკლედ მთელი თვე ნაირ-ნაირად დამზადებულ თალგამს მიირთმევდნენ.